Cross my Ocross dalgam ეს სწორედ ის წლის მთავარი მუსიკალური დაჯილდოებაა, რომელსაც შოუ ბიზნესის უამრავი წევრი წლიდან წლამდე ელოდება. წლევანდელ დაჯილდოების ცერემონიალზე, რომელიც რადიო ჰოლდინგმა ფორტუნამ უკვე მე-6-ჯერ ჩაატარა, თავარი პრიზის მფლობელი ანრი ჯოხაძე გახდა. სიმღერით ცივი ნოემბერი მან წლის სიმღერის ნომინაციაში გაიმარჯვა. რადიო ჰოლდინგმა ფორტუნამ კი მას საჩუქრად 5000 ლარი გადასცა. მომღერალი აღნიშნავს, რომ ცერემონიალზე მოლოდინებით არ მოსულა, ამიტომაც მისი სახელის და გვარის გაგებამ გაოცა. ისეთი მოულოდნელი იყო, რომ მართლა დავიბენი და რაც თავარია, რომ ძალიან გამაბედნიერა ამ პრიზმა, იმიტომ რომ ცივი ნოემბერი ჩემთვის არის განსაკუთრებული სიმღერა. ეს არის, მე მგონი, ერთადერთი სიმღერა, რომელიც ჩემთვის ჩავწერე. ძალიან პირადი ტერიტორიის სიმღერა. და ეს მინდოდა დარჩენილიყო, აი როგორც რაღაცა ჩემი რა იმ დროის რაღაც სულიერი მდგომარეობა. ვიხდი, ანუ არ გამითვლია ფართო მსმენელზე, მაგრამ აქაც ნუ პარადოქსული რამ მოხდა, რომ ყველას ემოცია ესეც სინქრონში მოექცა, მაყურებლის, ჩემის, ლექსის ავტორის და ამას დიდი ბედნიერება რა არის. აღნიშნავს, რომ მისთვის მთავარი ჯილდოა. თანხას კი სიმღერის თანაავტორ ნიკა ჩერქეზიშვილს უწილადებს. აქვე იმასაც ამბობს, რომ ნომინაციაში სტეფანე მღებრიშვილთან და ნოდიკო ტატიშვილთან ერთად ყოფნა მისთვის სასიამოვნო იყო. იცი როგორი კონკურენცია იყო? სასიამოვნო, იმიტომ რომ არც ერთი დანარჩენი სიმღერა არ იყო edge crush გასატარებელი, რომ არის კი წლის საუკეთესო სიმღერა. აი სამი სიმღერა რაც შეირჩა, უდაოდ ჰიტებია, უყვარს ხალხს, მსმენელს და ეს არის მთავარი. შეგახსენებთ, რომ მომღერალი უკვე მეორედ გახდა მთავარი პრიზის მფლობელი. პირველად მან იმავე ნომინაციაში გამარჯობა კომპოზიციით „განა ყველა ქალი ქალია“ მოიპოვა.